აზერბაიჯანული მხარე დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან დაკავშირებით შეთანხმებას არ არღვევს-ამბობენ საგარეო უწყებაში. ნინო კალანდაძის თქმით თბილისსა და ბაქოს შორის შეთანხმების მიხედვით მომლოცველებსა და ტურისტებს მონასტრის ყველა მონაკვეთის შეუფერხებლად ნახვის საშუალება აქვთ და ეს უფლება მათთვის არავის წაურთმევია. კალანდაძის ინფორმაციით მონასტრის სადაო ტერიტორიაზე ამ დროისთვის ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრები ერთად პატრულირებენ. ეს შეთანხმება ძალაშია, ყველას აქვს ჩვენი ინფორმაცია, სრულიად შეუფერხებლად ადგილზე მისვლის, კონკრეტულად უდაბნეს მონასტერზეა სავარაუდო საუბარი, აქვს შეუფერხებლად მისვლის და მონახულების შესაძლებლობა და ის შეთანხმება, რომელიც ორ მხარეს შორის არსებობს ამ ნაწილთან მიმართებაში, და შეთანხმება არის დროებითი, ბუნებრივია, მანამ სანამ საბოლოო დელიმიტაციის საკითხი გადაწყდება და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამ დრომდე ეს შეთანხმება ძალაშია და ჩვენი ინფორმაციით სრულდება კიდეც.